მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ქართველო პატრიოტებო! დღევანდელი დღე არის ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე უნიკალური დღე ჩვენს ისტორიაში. ასეთი მნიშვნელობის დემონსტრაცია, ასეთი ისტორიული მნიშვნელობის მიტინგი, როგორიც დღეს არის, იმ საფრთხეებისა და იმ შესაძლებლობების გათვალისწინების, რომელიც საქართველოს წინაშე დგას, ბოლოს ასეთი მნიშვნელობის მიტინგი იყო 1989 წელს. მოგვიტანეს დამოუკიდებლობა ჩვენი ხალხის, ვინც დღეს ცოცხალია, ვინც აქ დგას, ვინც ჩვენ გულშემატკივრობს, ვინც გულშემატკივრობს საქართველოს ევროპულ მომავალს. ამ თვალსაზრისით ეს არის გადამწყვეტი ბრძოლის, გადამწყვეტი პროცესის დასაწყისი. ასეთი დიდი მნიშვნელობით მიტინგი არ ყოფილა იმის გათვალისწინებითაც, რომ ეროვნული მოძრაობის დროს იყო, არ იყო პარტიული განსხვავებები, პოლიტიკური მოსაზრებები და არსებობდა დიდი იდეა, რომელსაც ერქვა საქართველოს დამოუკიდებლობა. დღეს ჩვენი განსხვავებების ან სხვადასხვა შეხედულებების მიუხედავად, ჩვენ ვართ ერთიანები, რომ საქართველო უნდა გადარჩეს და გადარჩეს ევროპულ სივრცეში და არა რუსულ სივრცეში. და ჩვენმა თაობამ, აი ამ ხალხმა უნდა განამტკიცოს საქართველოს ევროპული მომავალი, როგორც წინა თაობებმა განამტკიცეს ჩვენი თავისუფლება. და იმ ხალხმა, რომელთაც სხვერპლი გაიღეს და დადეს თავი საქართველოს თავისუფლებისა და ევროპული მომავლისათვის და რუსეთისგან დამოუკიდებლობისათვის, სულ ხან საბა, ილია ჭავჭავაძე, ნიკო ნიკოლაძე, ვაჟა ფშაველა, 9 აპრილის გმირებმა, იმ გმირებმა, რომლებიც დღეს იბრძვიან უკრაინაში ჩვენი თავისუფლებისათვის, აი დღეს ამ პროცესის საპირწონედ არის ოლიგარქი ივანიშვილი, რომელსაც ფეხი აქვს გაჩხერილი იმ კარში, საიდანაც უნდა შევიდეთ ევროპაში, და არ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ვინტეგრირდეს აი ამ დიდ სივრცეში. ჩვენ ველოდებით ახლა, და ეს არის ძალიან მძიმე პროცესი, უნდა გავაცნობიეროთ, ჩვენ ველოდებით ევროკავშირის ვერდიქტს 24 ივნისს, სადაც პოლიტიკური ხელმძღვანელები მიიღებენ გადაწყვეტილებას. პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის წევრის სტატუსის, კანდიდატობის სტატუსს. ის ტრიო უკრაინისა და მოლდოვისა, რომელიც ახლა არის ამ სივრცის ნაწილი, ჩვენ გვახსოვს, რომ საქართველოს გამო შეიქმნა და საქართველო იყო ამის ფლაგმანი, და ოლიგარქიამ ყველაფერი გააკეთა, რომ ჩვენ აღმოვშდეთ სადღაც უკან ამ ხელისუფლებამ და არ აღმოვშდეთ იმ მოწინავე სივრცეში, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის ისტორიულად. ამიტომ 24 რიცხვი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს 6 თვე, მომავალი 6 თვე, რომელიც რეკომენდირებულია, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ვალდებულებები აღასრულოს ევროკავშირის წინაშე, რომლის შედეგათაც ჩვენ მოგვეცემა წინსვლის შესაძლებლობა. ეს არის, და ზოგიერთი ახლა ევროპას რო აქილიკებს და ლანძღავს, ევროკავშირს კი არ ჭირდება ამ ვალდებულებების აღსრულება, არამედ ჩვენ ჭირდება. ჩვენ ვართ ცუდად, ჩვენ ვართ ღარიბები, ჩვენ ვართ დაუცველები. ამიტომაც გვინდა ევროკავშირის სივრცის ნაწილი ვიყოთ და ამიტომაც ვბრაზობ, რომ ქართული ხელისუფლება, ივანიშვილის ხელისუფლება საბოტაჟს, არც მეტი, არც ნაკლები, საბოტაჟს უწყობს საქართველოს მომავალს და ევროკავშირს. ეს არის პირდაპირი მნიშვნელობით
sabotaji da chvenma khalkhma telma sakartvelo mes unda gaatsnobieros rom gamosavali aris ori an chven am procesit vaizulebt khelisuflebas rom es valdebulebi agas valdebulebebi agasrulos an chven tsinashe ertkhel da samudamot daiketeba civilizatsiis kari ეს ნიშნავს რომ დაიწყება უკუსვლა, უკუ დინამიკა და აღმოჩნდებით დიდ სიბნელეში. ეს ძალიან მძიმე პროცესია, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საქართველომ მიიღოს და მოიპოვოს კუთვნილი ადგილი დემოკრატიის და თავისუფლების და ცივილიზაციის სივრცეში.